მშვიდობისა თქვენ უყურებთ იმედი ლაივს გიორგი ფუტკარაძესთან და მაგდა ანიკაშვილთან ერთად. საღამო მშვიდობისა ვაჯანო 18 სექტემბრის მთავარ ამბებს. დღეს ჩვენი თემებია გახარია ხაზარაძის ნაძალადევი ალიანსი, სალომე ზურაბიშვილის აქტიურობა ფინალს უახლოვდება. მაგდა უნდა ვისაუბროთ ხოშტარიების ახალ ფინანსურ ტრანსზე მოსკოვიდან, რომელიც უკვე ათვისებულია. ფოლ ცენტრების საქმის გამოძიება კიდევ ერთი ნაბიჯით მიუახლოვდა კეზერაშვილს, მისი გარემოცვის ხუთ პირზე საქმე ოფიციალურად აღიწერა. და ამასობაში დემონსტრანტმა ამხილა გიორგი ვაშაძე აქციაზე დაკავებულმა თქვა, რომ მან თქვა მეხანძრემაშვილს ესროლა სწორედ გიორგი ვაშაძის საქმეზებით. ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია კესარი აბრამიძის მკვლელობის შესახებ. დამნაშავე სავარაუდოდ მისი მეგობარი მამაკაცია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით გამოძიება 108 მუხლით მიმდინარეობს, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. დიდი ომში, სადაც დანაშაული მოხდა, ახლაც მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. ცნობილია, რომ ტრანსგენდერ ქალს ცივი იარაღით მრავლობითი ჭრილობები აქვს მიყენებული. ახლა ვისაუბროთ რა ხდება ოპოზიციურ ველზე იძულებითი პოლიტიკური ნიშნობის მიუხედავად. ხაზარაძე გახარიას პოლიტიკური ქორწინება ამ წუთამდე ვერ ფორმდება. სალომე ზურაბიშვილი ცდილობდა მხარეებს ხელი მოეწერათ ერთობაზე, მაგრამ ხაზარაძე გახარიას ძველი უთანხმოება, რომელიც ბევრ წელს და ბევრ შეურაცხმყოფელ ეპითეტს ითვლის, ასე მარტივად არ ხდება. როგორც ჩანს, გახარია იმაზე მეტ სიტყვებს, რისი დათმობაც ხაზარაძეს შეუძლია და ორ დღეში მესამედ ხვდებიან ერთმანეთს. მამუკა ხაზარაძე გახარიას თანაბარ პარტნიორობას სთავაზობდა, თუმცა როგორც გუშინ გამოიკვეთა, პრეზიდენტობა ისევ ზურაბიშვილ სურს, გახარიას ისევ პრემიერობა უნდა, ხაზარაძეს კი ლელოს ლოგო სამადაშვილი, ნაცვლიშვილი და საბაბლაძე ერგება, რაც მისთვის წამგებიანი ბიზნეს წინადადებაა. ერთი საათის წინ მათ ორბელიანების სასახლე დატოვეს და თქვეს, რომ დღესვე უკან დაბრუნდებიან. ახლა მთავარი კითხვა იქნება, თუ არა ეს მოლაპარაკებების ბოლო რაუნდი. ხახარია ხაზარაძის მრავალწლიანი ურთიერთობის დრამატურგიაში ისეთი ვნებაა, რომ ნებისმიერ საპნის ოპერას დაამშვენებდა არქივი. დაუნდობელ კინკლაობასაც ინახავს, წარეჭვიანობასაც და რაც მთავარია, საიდუმლო წერილს, რომლითაც დაიწყო კიდეს ეს ცეცხლოვანი თავგადასავალი. სერიალის დასაწყისში ხაზარაძე გახარიას რუსეთის აგენტს მაფიოზური კრიმინალური აზროვნების ადამიანს ეძახდა, კრემლის მიერ ჩანელგი რეზიდენტს, რომელმაც ანაკლია ჩააგდო, შემდეგ კი ხალხი დაარბია, ბავშვებს თვალები დათხარა და ასე გაიკვლია გზა მაღალი თანამდებობისგან. სადღაც 217 სერიიდან მის ოპოზიციონერობასაც ვერ იჯერებდა, ეჭვიანობდა და ამბობდა, არ გამოვრიცხავ გახარია, ისევ ცდილობდეს ოცნებასთან ურთიერთობის დალაგებასო. პასუხად მწარე შეურაცხყოფას იღებდა. გახარიასთვის ხაზარაძე ყოველთვის თაღლითი იყო, რომელიც ვალდებულებებს თავს არიდებს და ამით სახელმწიფო ინტერესს აზიანებს. დავიხსენოთ ამ ეპოქალური დაპირისპირების საუკეთესო ეპიზოდები. გახარი არის რუსეთის მაფიოზური კრიმინალური აზროვნების ადამიანი. მე ამჯერა მისი ოპოზიციონერობის. თუ მოქალაქეებს უნდათ გახარიას მიცეხმა და წარსულში დაბრუნდნენ და ისეთ ადამიანს დაუჭირო მხარე, რომელმაც საუკუნის პროექტი ჩააგდო. ქართველი ხალხი, ესე თქვა დახვრიტა პრაქტიკულად რა და მე ამის გამო დააწინაურეს. მაშინ კიდევ ვიმეორებ, ესე იგი ჩვენი ამორჩეველი არ მიდოდქო, არ არის მომზადებული. ეს იყო ერთი პრივილეგირებული ბიზნესმენის მცდელობა. პარლამენტის ტრიბუნიდან ჭორაობით იმუნიტეტის მოპოვების. მე მიმაჩნია, რომ გახარია პასუხისგებელი ქართული ოცნების მიერ ჩადენილ დანაშაულებზე სრულად. მის დამინდობა მე არ მაქვს, რა თქმა უნდა, და არც ხებს ურჩევ, რომ მის დამინდობა ქონდეს. ყოველი წამი გახარიას ანუ იკო როდიონოვის სულიერი მემკვიდრის მინისტრობა ყოფს ყოველი წამი, ანუ სინდისობა. ვერ გახდება გიორგი გახარია ქართველი ხალხის პრემიერ-მინისტრი, იმ ხალხის, რომლის სისხლშიც მას აქვს ხელები ამოთხრილი. ველოდებით როგორ დასრულდება გახარია ხაზარაძის ამბავი. ამასობაში გაირკვა, რომ ხოშტარიები რუბლებს ისევ ვერ ელევიან. რუსული ფედერალური ბიუჯეტიდან ელენე და მისი ოჯახი კვლავ სარგებელს იღებენ, ამჯერად დააკონვერტირეს და 26000 ფუნტი გამოვიდა. მე აღარ შეგახსენებთ უკვე მე რამდენი ტრანშია, რომელსაც პუტინის ხელისუფლება ხოშტარიებს ხან რუბლებად და ხან ფუნტებად ურიცხავს და ამ დროს ელენე წარფ შეუხრელად გვიმტკიცებს, რომ ის ქვეყანაში მთავარი ანტიპუტინისტია, ხოლო ყველა სხვა რუსეთუმე. მეტიც, უკრაინის ომის ფონზე უხერხულობის თავიდან ასაცილებლად ხოშტარიების ოჯახმა ასეთი ლეგენდა მოიფიქრა: ჩვენთვის გადმორიცხული რუბლებით რუსებს უკრაინაში ტანკები აკლდებათ და ამის საპირწონედ ხოშტარიებმა ახალი ავტომობილი Mazda იყიდეს.
საქართველოს ამერიკის ურთიერთობის გადატვირთვის აუცილებლობაზე ყურადღებას პრემიერ-მინისტრი ამახვილებს. ირაკლი ყობახიძე მიიჩნევს, რომ ორი ქვეყნის პარტნიორობა საჭიროებს ჯანსაღ და სამართლიან მიდგომას. სწორედ ამ პროცესზე წინააღმდეგება სანქციებთან დაკავშირებული გადაწყვეტილება. ეს არის სახელმწიფოს უკიდურესი შეურაცხყოფა, რაც პრინციპულად მიუღებელია საქართველოს ხელისუფლებისთვის. ეს პოზიცია პრემიერმა შეერთებული შტატების ელჩს მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრაზე გაუზიარა. ირაკლი ყობახიძემ აღნიშნა, რომ ამ ნაბიჯით ამერიკული მხარე კრიტიკულ ზღვარს მიუახლოვდა, რამაც კიდევ ერთი მსგავსი გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში შესაძლოა ქართულ-ამერიკული ურთიერთობების მიმართ საქართველოს პოზიციის თვისებრივი გადახედვა განაპირობოს. ასევე ითქვა, რომ სანქციების მიზანი ოპოზიციის შანსების გაუმჯობესება იყო, თუმცა ეს სრულიად კონტრპროდუქტიულია. პირიქით, პრემიერი დარწმუნებულია, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის სახელით მიღებული გადაწყვეტილება კიდევ უფრო გააძლიერებს საზოგადოების მოტივაციას 26 ოქტომბერს მტკიცედ დადგეს საქართველოს დამოუკიდებლობის და სუვერენიტეტის დასაცავად. საქართველოს შეერთებული შტატების ურთიერთობას იქნება ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელსაც პარლამენტის თავმჯდომარესთან განვიხილავთ. შალვა პაპუაშვილს სტუდიაში ვიწვევთ ახლა ჩვენ და მასთან ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. და ასევე თავად მეათემო წელს პარლამენტის საქმიანობაზე, იმიტომ რომ ხდომები უკვე დასრულდა და სწორედ შევაფასებთ ამ განვლილ 4 წელიწადს. და რა თქმა უნდა არჩევნებზეც მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ერთად მადლობა მოწვევისთვის. დავიწყოთ პრემიერის განცხადებით, ხო? თქვენ მოისმინეთ დარწმუნებულება ეს განცხადება, შეხვედრაც ნახეთ ელჩთან, თუმცა ელჩმა ამ შეხვედრის შემდეგ, მაშინ როდესაც თვისებრივ გადახედვაზე საუბრობდა პრემიერი ყობახიძე, ამ შეხვედრის შემდეგ თქვა, რომ საქართველოს ხელისუფლების ანტიდემოკრატიული ქმედებები, დეზინფორმაცია შტატების და დასავლეთის შესახებ არ ეხმარება საქართველოს და ქართველ ხალხს. ელჩი კვლავ კრიტიკულია, რის მოლოდინი გაქვთ? უპირველეს ყოვლისა, ჩვენ უკვე დიდი ხანია ვსაუბრობთ იმაზე, რომ სამწუხაროდ ქართულ-ამერიკული ურთიერთობები, განსაკუთრებით წინა ელჩის გარკვეული ქმედებებიდან თუ გამომდინარე, არის ისეთ ზღვარზე მისული, რაც რა თქმა უნდა ჩვენთვის არის მიუღებელი და ჩვენ არაერთხელ თქვით გამოხატეთ ჩვენი მზაობა ამ ურთიერთობის გადატვირთვისთვის. თუმცა იმისთვის, რომ მოხდეს ამ ურთიერთობების გადატვირთვა, საჭირო არის, რომ შეწყდეს ის ცრუ ბრალდებები, რომელიც საქართველოს და ქართველი ხალხის წინააღმდეგ ისმის, მიმართ ისმის და ის ცრუ ნარატივები, რომელიც ვრცელდება საქართველოსთან დაკავშირებით. და მათ შორის ცრუ ბრალდებების ერთ-ერთი ნაწილი არის ზუსტად სანქცირება და სანქცირება პოლიციელების განსაკუთრებით. ეს ნებისმიერ ქვეყანაში პოლიციელი არის სახელმწიფოს სახე და წარმომადგენელი, ამიტომ ნებისმიერი თავდასხმა პოლიციელზე, ეს არის თავდასხმა სახელმწიფოზე და თავდასხმა სახელმწიფოზე, ეს არის თავდასხმა ხალხზე და რა თქმა უნდა აქ განსაკუთრებით მგრძნობი არის ნებისმიერი ქვეყანა. განსაკუთრებით იმ კონტექსტში, რასაც ჩვენ ვაკვირდებით ბოლო ორი წელია, ჩვენ როცა ვხედავთ, რომ ადამიანი, რომელიც მოლოტოვის კოქტეილს ესროდა პოლიციელებს, იმას ეხუტებიან, ხოლო პოლიციელი, რომელიც მოლოტოვის კოქტეილებიდან იცს კოქტეილებისგან იცავდა საზოგადოებას, მას სანქციებს უწესებენ. ეს რა თქმა უნდა არ არის ის მიდგომა, რომელიც სტრატეგიულ პარტნიორმა უნდა გამოიჩინოს პარტნიორის მიმართ. და ამას აქვს მეორე განზომილებაც. როცა ვსაუბრობთ ჩვენ ბრალდებებზე და ამ შემთხვევაში სანქციებსაც შეეხება პოლიციელების მიმართ, რომლის უკანას არაფერი არ დგას საერთოდ, გარდა ფარატინა განცხადებისა. წარმოიდგინეთ თქვენ, და ეს არ ეხა პირველი შემთხვევა, წარმოიდგინეთ თქვენ, რომ საქართველოს, არ ვიცი, ფინანსთა სამინისტროს ან რომელიმე სახელმწიფო უწყებას ერთი განცხადებით დაეხურა ვიღაცის ანგარიშები, გაეკრო საერთოდ საბანკო სისტემიდან, ასე შემდეგ. რა რეაქცია ექნებოდა ამაზე ჩვენს ნაკებ არასამთავრობო სექტორს? სამართლიანი სასამართლო, სად არის სასამართლო კონტროლი ამ გადაწყვეტილების? შეეძლო თუ არა ადამიანმა, შეუძლია ადამიანს დაიცვა საკუთარი თავი? უდანაშაულობის პრეზუმცია, სად არის სასამართლოს განაშე დამნაშავე დაცხადებენ ჩვენს საამაყო პოლიციელებს? მტკიცებულებებზე დაფუძნებული გადაწყვეტილება, სად არის ეს მტკიცებულებები? არანაირი პრინციპი სამართლიანი სასამართლოსი და არანაირი პრინციპი კანონის უზენაესობისა დაცული არ არის საერთოდ. ამერიკის შეერთებულ შტატებში არსებობდა 1-2 NGO, რომელიც ამას ყურადღებას მიაქცეოდა და დარწმუნებული ვარ, იქ იქნებოდა ხმაური ამ საკითხთან დაკავშირებით. მაგრამ ჩვენ რას ვხედავთ, რომ ფაქტობრივად არის მექანიზმი, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილებით რომელიღაცა დახურულ კაბინეტში ერთი ღილაკის დაჭერით შეუძლიათ ადამიანი ფაქტობრივად საბანკო თუ ფინანსური სექტორიდან გააქრო. ისე რომ არც გადაწყვეტილებაა სასამართლოსი, არც მტკიცებულება
არა თუ წარმოდგენილ არსებული წარმოდგენაზეც არავინ თავსაც კი არ იწუხებს რომ თუნდაც ამ ადამიანებს უთხრათ რომ აი ამიტომ და ეს არის მტკიცებულება აი ეს ხო აი მარტივი უმარტივესი სამართლიანობის პრინციპი არის რომ როდესაც ხვასდე ბრალს უნდა უთხრა წარუდგინო მტკიცებულება ეს ხო ადამიანის ურთიერთობაში წესი არის ამას ხო არის ქართველობა და არც ამერიკელობა არ შეიძლება ეს ხო არის ელემენტარული რამე და ჩვენ ეს ხო პირველ შემთხვევაში არ არის გავიხსენებ გვარამიას საკითხზე მოსამართლეს ოდესაც მაშინდელმა ელჩმა ფაქტობრივად დაიბარეს ქართველი მოსამართლე საყვედური გამოუცხადეს რატომ იყო ეს გადაწყვეტილება დაასანქცირა შემდეგ სასამართლომ და USAID-მ რომ შენ ტრეინინგებში აღარ ჩაგვსოთ იმიტომ რომ შენი გადაწყვეტილება არ მოგწონს მტკიცებულებები რა იყო არაფერი მათი სიტყვები და NGO-ების სიტყვები რა გამოვიდა რა დამტკიცდა ბოლოს გახსოვთ ალბათ სტრასბურგის სასამართლომ გვარამიას საქმე არც კი მიიღო და თქვა რომ ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი ტყუოდა და მოსამართლე იყო მართალი და ეს არ იყო პირველი შემთხვევა ეს გრძელდებოდა წლების განმავლობაში და როცა დეзинფორმაციაზეა საუბარი დეзинფორმაცია ისეთი უნდა საქართველოს წინააღმდეგ რო ცელდებოდა მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების ოფიციალურ პირების მხრიდან და მაგალითებს მოგიყვანთ დაიწყო რუსთავი ორი საქმე ყოველას გვახსოვს 2015 წელს გადაწყვეტილება რომელიც იქნა მიღებული ამერიკის შეერთებული შტატების მაშინდელი ელჩის საელჩოს განცხადება უაღრესად შეშფოთებულები პოლიტიკური შინაარსის ქონე შემდეგ წავიდა უზენაის სასამართლომდე ორი წელი იყო პირდაპირ შტურმი სასამართლოზე რომ ეს ხო პოლიტიკური ორი წელი დაჭირდა უზენაის სასამართლოდან მისვლა უზენაესმაც დაადასტურა გადაწყვეტილება გამოდის ისევ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო და რას ამბობს შეშფოთებული უყურებს უზენაეს სასამართლოს მიერ რუსთავის შესახებ მიღებულ გადაწყვეტილების შედეგებს ამას გახსოვთ არასამთავრობო სექტორის რა თქმა უნდა მიყვა იქვე მეორე დღეს 3 ნოემბერს 2017 წელს 17 ორგანიზაციის შეფასება რომ ეს არის რა თქმა უნდა უკანონო გადაწყვეტილება და გახსოვთ ამ აჟიოტაჟის გამო სტრასბურგმა შეაჩერა უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულება 2017 წელს და 2019 წელს ორი წლის თავზე სტრასბურგმა თქვა რომ ყველაფერი იყო სწორი რომ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო ტყუოდა NGO-ები ტყუოდნენ და სასამართლო იყო მართალი, მაგრამ ამას დაჭირდა 4 წელი. და ამ 4 წლის განმავლობაში ზიანი მიადგა ჩვენს მართლმსაჯულებას, ზიანი მიადგა ჩვენს რეპუტაციას. აქედან მოდის ეს ყველაფერი, ის სრულ ნარატივები საქართველოსთან დაკავშირებით, რომელიც კლავს იმეორებენ ოფიციალურ პირები ამერიკის შეერთებული შტატების თითქოს და დემოკრატიულ უკუსლამდე, რაც არის აბსოლუტური სრულ ნარატივი, რომელიც წერდება ქართული ხალხის რუსთავი ორი საქმე რა თქმა უნდა სიმპტომატურია და ძალიან მნიშვნელოვანი მაგალითი არის ზოგადად ამ დამოკიდებულების შესაფასებლად, მაგრამ დღეს ჩვენ ამ განცხადებებს და გადაწყვეტილებებს განვიხილავთ წინასაარჩევნო კონტექსტში. აი რა არის მიზანი, როდესაც ასე ცოტა დრო არის არჩევნებამდე დარჩენილი, ერთი მხრივ სანქციებთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღების და მეორე მხრივ იმ განცხადებების და მთელი კასკადი არის ა განცხადებების, რომ ახლა ქართველმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს, უნდა დასავლეთით უნდა ქვეყნის იზოლაციაში მოხვდეს. შევკრა ის თემა და ვაჩვენო რას ნიშნავს თუ კი ვსაუბრობ დეზინფორმაციაზე, როგორ ცვლდება ცრუ ნარატივები წლების განმავლობაში საქართველოს წინააღმდეგ. 2015-დან 4 წელი რუსთავი ორის თემით აყანყარეს ჩვენი მართლმსაჯულება და ჩვენი ქვეყანა და რეპუტაციას ულახავდი ამ განცხადებით. 2021 წელი მელიას საქმე 2 წელი დაჭირდა. დაპატიმრების დროს ამერიკის საელჩოს განცხადება, იქაც შეშფოთება, უკან დაიხია ევროატლანტიკურ სახელმწიფოთა ოჯახში დემოკრატიის მიმოვალ გზაზე. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადება 2021 წლის თებერვალი, დაკავების დღეს. 23 წლის სექტემბრის სტრასბურგის გადაწყვეტილება ყველაფერი იყო კარგად. რასთან გვაქვს საქმე? გვარამიას საქმე 2022 წელი ამერიკის საელჩოს განცხადება 1 2 3 განცხადება თვეების განმავლობაში იმეორებენ, სადამ არ შეაწყალებინეს პრეზიდენტს გვარამია სტრასბურგა არც კი მიიღო განსახილვად. სააკაშვილის საქმეზე იქაც განცხადებები დემარში ევროკავშირის 27 სახელმწიფოს დემარში, სადაც პირდაპირ იქნა განცხადებული, რომ თუ მოკვდება თქვენი პასუხისგებლობა, ფაქტობრივად მიდიოდა გარკვეული ზეწოლა, რომ ეს არის პრობლემა და იქნება პრობლემა მოიცილოთ და რაღაცნაირად გაუშვათ ეს ადამიანი სხვაგან. რა დაადგინა სასამართლომ? რამდენიმე თვეში ამ დემარშიდან მარტში იყო, თებერვალში იყო დემარში, მაისში იყო გადაწყვეტილება სტრასბურგში საერთოდ არ ჭირდება. მაგრამ ეს განცხადებები და არაქმედებები, ქმედებები ახლა რომ როგორც ამბობენ 60 ადამიანი დასანქცირებულია, მათ შორის საუბარია ორი პოლიციელის ორ პოლიციელზე, მაღალჩინოსანზე, ასევე საუბარია რომ ამ სიაში არიან სავარაუდო ხელისუფლების წარმომადგენლები, ბიზნესმენები და ასე შემდეგ. საით მიდის ეს ურთიერთობა, პერსპექტივა როგორ წარმოგიდგენიათ ახლა ამ განცხადებების ფონზე, როდესაც თქვენ
თქვენ საუბრობთ ერთის მხრივ დეზინფორმაციაზე, მეორის მხრივ ამერიკის ელჩი ასევე საუბრობს დეზინფორმაციაზე. მე ის თქმა მინდა რომ რასაც ვამბობთ რომ ასეთი ქმედებები განცხადა აზიანებს მხოლოდ თავად ამერიკის შეერთებული შტატების რეპუტაციას. რუსთავიორი, მელია, გვარამია, სააკაშვილი, აი ეს ყველა საქმეები, სად ყოველ ჯერზე დასტურდებოდა რომ საელჩო როგორც სახელმწიფო წარმომადგენლის განცხადება იყო ტყუილი და ქართული მართლმსაჯულება იყო მართალი. ყოველ ჯერზე დაასრულეს სტრასბურგვა. სამწუხაროდ, რაც შეეხება ახლა სანქციის ინსტრუმენტს, აქ ამ დონეზე ვერ მივალთ. რატომ? იმიტომ რომ რომელიღაცა კაბინეტში ვიღაცამ ღილაკს დააჭირა თითი, რომ ადამიანი გააქროს საბანკო სისტემიდან, იმას ვერც ასაჩილებს, არც სასამართლოა, არც სტრასბურგის ქვემდებარე, არც არაფერი. თლიანი უგულებელყოფა იმ პრინციპებსა, ეს ქართულ სტანდარტზე რამდენჯერმე დაბალი სტანდარტი არის სამართლებრივი სახელმწიფოს მხრივ და თქვენ რატო არ ფიქრობთ, რატომ არც ერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ ხმა არ ამოიღო ამაზე? ხო საქართველოს მოქალაქეები არიან. გავიგე რომ მათი მოწინააღმდეგეა, მაგრამ ეს ამბები ხო გამჭვირვალობის კანონს უკავშირდება და ეს არასამთავრობოები ზუსტად ამ კანონს აპროტესტებს. არა, უყურეთ, ხო მათი საყვარელი გამონათქვამი არა, როცა რა გეთანხმებოდე, შენი უფლებებისთვის ვიბრძოლებ ბოლომდე. ამას ხო ციტირებენ და სლაიდებზე აქვს გამოყვანილი და პლაკატებად გამოკრული, ხო? რატომ ხმა არ ამოიღო არც ერთმა ორგანიზაციამ, როდესაც მტკიცებულებების გარეშე, სასამართლო პროცესის გარეშე, კონსტიტუციური პრინციპების, ელემენტარული პრინციპების დაცვის გარეშე ჩვენი მოქალაქე გამოგიცხადეს დამნაშავედ. ისე რომ იმის რა თქვია, ასე ვთქვათ, ფასსაც არ გვადებენ, ნუ მის გვითხან ერთი რა დანაშაული ჩაიდინა ამ ადამიანმა ზოგადი განცხადების გარდა. რატომ არ ამინარიღებს ხმას? იცით რატომ? იმიტომ ეს ორგანიზაცია ფინანსდებიან ამერიკის შეერთებული შტატების ბიუჯეტიდან. და აბერტი თქვან ერთი ორი სიტყვა და მერე ვნახავთ მე რა მოუვათ დაფინანსებიდან გამომდინარე. აი ეს არის პრობლემა. თუ არა ამ გადაწყვეტილებებში და პოლიტიკაზე გავლენის მოხდენის მცდელობა. თუმცა ჩვენ პრემიერის გამოვისმენთ და უპრეცედენტო გარაჩარევის ფონზე მიმდინარეობს. ერთი დასკვნა რო ჩვენი გამოცდილება რამდენიმე წელი გვეუბნება რომ ესეთი ბრალდებები როგორც წესი არის ცრუ ბრალდებები და ცრუ ნარატივი. რა არის ამის მოტივი? ეს სხვა საკითხია, მაგრამ მტკიცდება, რამდენჯერმე დამტკიცდა, რომ რამდენჯერაც იყო განცხადება და პოლიციელზე თუ სასამართლოზე ყველა იყო ცრუ ბრალდება. შესაბამისად ამის დამაჯერებლობა და ეფექტი საზოგადოებაზე არის არ არსებობს, არის ნულოვანი და ეს თქვა გუშინ პრემიერმაც. მეორე, თავად დრო რომელიც იქნა შერჩეული ამ გადაწყვეტილების გასაჟღერებად, რა თქმა უნდა, აჩენს იმის აღქმას, რომელიც დაკავშირებული არის არჩევნებთან და არის გარკვეული სურვილი ხელით წაკრან ოპოზიციას იმისთვის, რომ ხედავენ, რომ აბსოლუტურად არაფრის მაქნისი ოპოზიცია ყავს, ესეთი სამარცხვინო ოპოზიცია საქართველოს არყოლი ალბათ არაზროს. ხედავთ, ხომ საარჩევნო კამპანია მათ უწარმოებენ გარედან. ყოველ დღე 2-3 განცხადება თუ რაღაც ასე ვთქვათ, მოდის გარედან და ეს არის მთელი მათი საარჩევნო კამპანია. ამიტომ რა თქმა უნდა, ესეც აჩენს იმის აღქმას, რომ ეს დაკავშირებული არის არჩევნებთან. მაგრამ კიდევ ერთხელ გავლენა ამისი იქნება ნულოვანი, იმიტომ რომ საზოგადოებამ დაინახა რომ ყოველ ჯერზე, როდესაც ხდება ცრუ, ხდება ბრალდებების წაყენება მართლმსაჯულების მიმართ თუ პოლიციის მიმართ, ყველა ბოლოს აღმოჩნდება, რომ ეს არის ცრუ ბრალდება, ცრუ ნარატივი და უბრალოდ ეს არის სამწუხარო. იმ ფონზე, როდესაც ქართული ოცნების ხელისუფლება გვერდში დაუდგა ამერიკელ ხალხს ყველგან, სადაც ჩვენ დავჭერდით. გავყევით ავღანეთში ომში. ვიყავით მეოთხე ქვეყანა სოფლიოში ჩვენი რაოდენობით. ნატოს წევრი ქვეყნების 90% შტაბიდან არ გამოდიოდა, ჩვენი ჯარისკაცები წინახაზე რო იყვნენ და საკუთარ სიცოცხლეს წირავდნენ ნატოსთვის და ამერიკის შეერთებული შტატების ჯარისკაცებთან ერთად საომრად. ეს არის ამის დაფასება? რომ ცრუ ბრალდებები და ნარატივები ვრცელდებოდა საქართველოსთან დაკავშირებით. საყვედური ისმის საქართველოს ხელისუფლების მიმართ, რომ ან უღალატა სწორედ პარტნიორს თავისი პრორუსული განწყობებით, პრორუსული კანონებით, განცხადებებით და ასე შემდეგ. ქვეყანამ იცვალა საგარეო ორიენტირი, ასეთი არის პარტნიორების ინტერპრეტაცია. ეს ნაწილია ზუსტად ცრუ ნარატივისა. და მათ შორის აღშფოთეთ გლობალური ომის პარტია ეს განცხადებები. თუ ეს უმეს აღშფოთეს დააკვირდეს ამერიკაში და ამერიკულ დისკუსიას და ეს ტერმინები თვითონში და ამერიკულ დისკუსიაში შეუძლია ძალიან კარგად მოძებნონ. ასე რომ აქ ახლა თითის გამოშვერა საქართველოსკენ არასერიოზულია საერთო ჯამში. მე იმის თქმა მინდა რომ ეს რასაც ჩვენ ვაკვირდებით არის სამწუხარო დამოკიდებულება. სტრატეგიული პარტნიორობა ესე არ არის. ჩვენ ვეძებთ პარტნიორებს და არა მეურვეებს. ვიღაცას თუ უნდა რომ ჩვენ
ჩვენ რაღაცა მეურვეობა გაგვიწიოს და რაღაც იმ მიმართულებით გვატაროს როგორც ფიქრობს საჭიროთ, ესე არ გამოვა. ესე არ მოქმედებს ჩვენი 3000 წლიანი სახელმწიფოს ისტორია. და სამწუხაროა, რომ ჩვენი ისტორიის განმავლობაში ბევრ დიდ ქვეყანას ერთ და იგივე შეცდომა დაუშვია საქართველოსთან დაკავშირებით, რომ ბევრს ჩვენი მეგობრობა ფეხქვეშ გაგებად გაუგია სამწუხაროდ და ესე გაუგია, რომ რაღაცნაირად ყველანაირად შეიძლება ასე ვთქვათ საკუთარი ინტერესები მოგოხიოს თავს. და აქედან გამომდინარე, სწორედ ეს არის საერთო ჯამში ამ ყველაფერს სამწუხაროა. კიდევ ერთხელ ჩვენ არაერთხელ ვთქვით, რომ იმისთვის, რომ მოხდეს გადატვირთვა ურთიერთობების, უპირველეს ყოვლისა საჭირო არის გულახდილობა და კეთილსინდისირება ურთიერთობებში. მნიშვნელოვანია შეწყდეს ცრუ ბრალდებები საქართველოს და ქართველი ხალხის წინააღმდეგ, ცრუ ნარატივები ქართველი ხალხის და მისი ხელისუფლების წინააღმდეგ. თუ ესე არ მოხდა და თუ ურთიერთობები გაგრძელდა იმ ჭრილში და იმ ტემპში, რასაც ახლა ჩვენ თვალს ვადევნით. პრემიერმა კობახიძემ თქვა თვისებრივი გადახედვა. რა იგულისხმება ამაში? რანაირ ბიჯებს გადადგავს მაშინ ქართული მხარე? ჩვენ წინასწარ არ ვამბობთ ახლა რა იგულისხმება ამაში, თუმცა რა თქმა უნდა ასე შეუძლებელია გაგრძელდეს, რომ ერთი მხრივ ჩვენ ყველაფერი ვაკეთებთ ჩვენი პარტნიორობისთვის, ჩვენ ყველანაირად ასე ვთქვათ გვერდში ვედგეთ ჩვენ პარტნიორებს და ამის პასუხად ვიღებდეთ იმას, რომ ჩვენ პოლიციელებს ცრუ ბრალდებებს უყენებდნენ და იმის ღირსადაც არ გვთვლიდეს არავინ, რომ მტკიცებულებმა მაინც წარმოგვიდგინონ რამესი საერთოდ. თქვენ გახსოვთ მოსამართლეებთან დაკავშირებით მაშინაც სავიზო შეზღუდვები და დღესაც მახსოვს მაშინდელ ელჩთან ჩემი საუბარი. ეს უბრალოდ უპატივცემულობაა, როცა საუბრობ რა მტკიცებულებები და გეუბნება, რომ პრესაში წაიკითხე მტკიცებულებები. Ну ასე დამოკიდებულება არ შეიძლება ქვეყნის მიმართ. ეს არ არის, რა თქმა უნდა, ის სტრატეგიული პარტნიორობა, რომელსაც ჩვენ კიდევ ერთხელ ვაჩვენებდით ყველას დედამიწის ნებისმიერ წერტილში, სადაც ჩვენ ჭირდებოდით და ეს არის ჩვენი ქართული მიდგომა მეგობრობის და პარტნიორობის მიმართ და ვინდა რომ ასე გაიგოს და ასეთი დამოკიდებულება ქონდეს ხვებსაც. გადავიდეთ თქვენი ოპონენტებისა იმ დღევანდელ გასაჭირზე, გულისხმობ გახარია ხაზარაძის ალიანს, რომელიც სავარაუდოდ ალბათ მაინც შედგება, მაგრამ დაუსრულებელი რაუნდები, მოლაპარაკებები სხვადასხვა ლოკაციაზე, რა შთაბეჭდილებას ტოვებს მთლიანად ეს პროცესი? ეს არის მნიშვნელოვანი და შესაფასებელი? და მეორე მხრივ, რა არის მოტივი, გამოდის რომ ბარიერის გადალახვის პრობლემა ორივე პარტიას აქვს და ამან განაპირობა ამ იდეა ამ ალიანსის? თავისთავად ხა ერთი მხრივ ორივე იქადნოდა, რომ უნდა გახდნენ პრემიერ-მინისტრი და მოვიდნენ უმრავლესობით და ასე შემდეგ და აღმოჩნდა, რომ ასე ვთქვათ, აწყვილებენ იმისთვის, რომ ბარიერი იქნება როგორმე გადალახოს ერთმან, მეორემ ან ორივემ ერთად. ეს არის მთელი იდეა ამ პროცესის, მაგრამ საერთ ჯამში ამიტომაც ვქმნი ასეთი სამარცხვინო ოპოზიციას, რომელსაც არანაირი საკუთარი დღის წესრიგი არ აქვს. თლიანად მორგებულია იმაზე გარედან, რა სეტყვია. თლიანად აწყობილი არის იმაზე, რომ აკომენტაროს გარედან გაკეთებული განცხადებები. მედიას თუ დააკვირდეთ, სხვა რას აკეთებენ? ყოველ დღე 1-2 განცხადება ვიღაცა რაღაცას დაწეს, განცხადებას გააკეთებს საზოგადოებით, უცხოელი პოლიტიკოსი ან სხვა აქტორი და მერე ის დღე დაკავებული არიან ამ განცხადებების კომენტარები. თუნდაც ეს სანქციების თემა რომ ავიღოთ, ხომ? ამიტომ ეს არის ყველაზე სამარცხვინო მომენტი ქართული ოპოზიციის ისტორიაში. და რაც თავარია, რომ დაუფიქდეთ რა არის მიზანი საერთო ჯამში და ამ არჩევნების მათ შორის რატომ არის მნიშვნელოვანი ყველა მოვიდეს. აქ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას ჩვენი ქვეყნის განვითარება. როდესაც ჩვენ საუბრობთ ომსა და მშვიდობაზე, კი უნდა ძალიან ხანდახან დამალონ ეს საკითხი, მაგრამ რაზე არის ეს ყველაფერი მიმული და როგორ ხდებოდა ჩვენი ქვეყნის ბიძგება ომისკენ? ხდებოდა იმით, რომ გვიბიძგებდნენ სანქციების დაწესებისკენ, გვიბიძგებდნენ, რომ ჩაგვეკეთათ ცა რუსეთისთვის, წავსულიყავით ესკალაციაზე პირდაპირ. ის ხალხი, მათ შორის ჩვენი უცხოელი პარტნიორები, რომელიც მანამდე გვეუბნებოდნენ, რომ სტრატეგიული მოთმენის პოლიტიკა, დეესკალაცია რუსეთთან, უცებ ერთ მომენტში ესკალაციისკენ გვიბიძგებდა ყველა. და ეს გეგმა აქვთ ამათ. თაც გაწერილი აქვს პირდაპირ და არც ხვენია დილიას გზას არ თქმის სინანულში. ეს არის ბერბიჭაშვილის გეგმა, რომელიც ლელომ შეადგინა. საქართველოს მკვლელობის გეგმა არის ბერბიჭაშვილის გეგმა, რომელშიც პირდაპირ წერენ, რომ დააწესებს შეუერთებიან ევროკავშირის ყველა სრულად სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ, ჩაკეტავენ ცას და ჩაკეტდა დახურო, გააუქმებენ ფრენებს
დააწესებენ საოკუპაციო მოსაკრებელს რუსი მოქალაქეებისთვის და ასე შემდეგ და რას ფიქრობთ ამის ბოლოს რა არის? არის თუ არა ეს ესკალაცია? რა თქმა უნდა არის. ამის ბოლოს ხო არის გარანტირებულად ეკონომიკური კოლაფსი ამ ხალხის, ამ ქვეყნის და არის თუ არა დიდი ალბათობით სამხედრო დაპირისპირება რუსეთთან. ასე რომ აი ეს ბებიჭაშვილის გეგმით რო გადის ეხლა ლელო არჩევნებზე და უნდა რომ ქართულმა ხალხმა ბერბიჭაშვილს მისცეს ეხლა ხმა და ბერბიჭაშვილის გეგმას მისცეს ხმა და ჩვენი ქვეყნის კვლელობას მისცეს ხმა როგორც ილია მოკლეს გასულ საუკუნეში ეხლა უნდა ამ საუკუნეში საქართველოს მოაკვლევინონ ამ ბერბიჭაშვილს. დაგრამაგული ვარ იცით რომ აი ამ განცხადებაზე ახლა ნებისმიერი ოპოზიციონერი იტყოდა რომ ეს არის ამომრჩევლის დაშინების მცდელობა რომ ის თემით სწორედ მოქალაქეებს დაშინებს ქართულს. პუნქტობრივად არის გაწერილი რას გააკეთებენ როგორც კი მოვლენ ხელისუფლებაში. ევროკავშირის სანქციებთან საქართველოს სრულად შეერთება. ანუ რუსეთისთვის სანქციების დაწესება. უწესებს საოკუპაციო მოსაკრებლებს რუსებს. და ასე შემდეგ 9 პუნქტიანი გეგმა არის, როგორ უნდა მოახდინოს ესკალაცია რუსეთთან, აი ამ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, სადაც ჩვენ ვართ, იმ ცეცხლის კალში, რომელიც ქვეყანა ეკუთვნის. ეს ევროპის გზა არის ოპოზიციისთვის, ასე აფორმებენ ისინი, რომ მათ შეიძლება ევროპის გზა მათ ესახებათ ომის გავლით. და ეს არის მთელი პრობლემა, რომ სინამდვილეში მათ ომიც უნდათ ევროპა. აბა 2022 წლის თებერვალში ომი რო დაიწყო, რას ითხოვდნენ პარლამენტის წინ ლელო სხვები NGO-ები რო შეკრებილი იყვნენ? გააგზავნეთ მებრძოლები უკრაინაში და გახდი მხარე იმ ომისა. გააგზავნეს შეიარაღება, დააწესეს სანქციები. აბა ვისი სახელით, ვის დროშას აფრიალებდნენ ამ დროს? ევროკავშირის დროშას აფრიალებდნენ და ითხოვდნენ ომს. აი ეს არის პარადოქსი, რომ ევროკავშირი გააიგივეს ომის გზასთან და ჩვენ ამას ვუმბობთ. შვიდობით უნდა მივიდეთ ევროპაში. ჩვენი ოპონენტები ამბობენ პირიქით, რომ მაგალითად ხელისუფლება ბოდიშს უხდის ოკუპანტს, აი ბიძინა ივანიშვილის განცხადებას გულისხმობენ. ეს ნარატივი მთლიანად შემოატრიალეს ისე, რომ ოცნების ხელისუფლება პირდაპირ გარიგ ებაში შედის რუსულ ხელისუფლებასთან და მთელი ეს დღეები მოსახლეობა ისმენს მათ განცხადებებს რომ თქვენ აპირებთ ბოდიში მოუხადოთ რუსეთს ომისთვის გაასამართლოთ სააკაშვილი და გაასამართლოთ ქართული სახელმწიფო რას უპასუხებთ ამ რამდენებას ამ ხალხს უპასუხებ რომ ალბათ გასაგებია რომ პარლამენტში არ დადიან მაგრამ როგორ არის მოწყობილი ჩვენი მთავრობა მე მგონი ყველა მიცის და ჩვენ შერიგების სამინისტრო გვაქვს მინისტრის პორტფელი ჩვენს მთავრობაში შერიგების ჩახედნო ვებგვერდს მაინც გაიცნო საერთოდ რა პოლიტიკა გვაქვს ჩვენ თლიან ტერიტორიულ მთლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით. შერიგება რა არის? ეს არის პროცესი რომელიც ეხება ოსებს და აფხაზებს. აქ რუსი არაფერ შუაში არ არის. ჩვენ რუსეთთან შერიგებას არ ვაპირებთ შერიგების სამინისტროს ფარგლებში. ამისთვის არის საგარეო საქმეთა სამინისტრო რომელმაც დიპლომატიური ურთიერთობები იქნება თუ სხვა ურთიერთობები უნდა იზრუნოს დეესკალაციაზე და ურთიერთობების აღდგენაზე დეოკუპაციის შემდეგ. რა შეიძლება შერიგებას? ეს არის ჩვენი ურთიერთობა ჩვენ ოს თანამოქალაქეებთან და აფხაზ თანამოქალაქეებთან. და ამ თლიანმა პროცესმა დაიყო ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება ბიძინა ივანიშვილის. არამხოლოდ იმიტომ, რომ ეს იყო უპირველეს ყოვლისა გზავნილი ჩვენი ოსი და აფხაზი თანამოქალაქეების მიმართ, მაგრამ ამ განცხადებამ გარკვეული ფალს სტარტი გამოიწვია ოპოზიციაში და NGO სექტორში, პროვოცირება გაუწია იმას, რომ მთლიანად გადმოამთხიეს ის სიძულვილი სინამდვილეში, რაც მათ აქვს გულში ჩადებული. რომ სინამდვილეში მათ არანაირი მშვიდობის გზა არ ესახებათ. სინამდვილეში ესენი არიან ომის პარტია, რომელიც ერთადერთი ფიქრობენ იმაზე, ჩადებული აქვს ასე ვთქვათ ის, რომ როგორ შეიძლება ოსებთან და აფხაზებთან თურმე სინანულის გამო თქმა, აბა როგორ გონიათ შერიგება, როგორ იქნება? რო უნდა დავიმორჩილოთ ხალხები თუ უნდა შევრიგდეთ? შეიძლება ხო რუხრივი უნდა იყოს და ჩვენიქენა რა განცხადებებსაც ვისმენთ? ზუსტად ამაზე არის პასუხი. ზუსტად ეს არის და როცა შერიგებაზე ვსაუბრობ, ვინ უნდა გადადგას პირველი ნაბიჯი, ის რომელიც დიდია, ხო? და რაზე არის აქ საუბარი საერთოდ? კიდევ ერთხელ ვებხიდან მოყვის ქვეყანა ვართ და ამაზეც საუბრობდა ბიძინა ივანიშვილი. ამ წიგნებს ყოველ კითხულობენ, ციტირებენ და ყოველად ლიტონ სიტყვებად აქვს ეს ყველაფერი დამახსოვრებული და მეორე რამე გამოავლინა სინამდვილეში რომ ისინი სულაც არ ფიქრობენ ტერიტორიაზე პირიქით მე მგონი მიაჩნიათ ეს გარკვეულ ბარიერად და ამას ასაჩვენა რომ მათ ევროპის გზა ესახებათ გზად აფხაზების და ოსების გარეშე აი ესე რომ ისინი ამას ხედავენ როგორც გარკვეულ ტვირთად ამ სამშვიდობო შერიგების პროცესს მათთვის ევროპის გზაზე და ჩვენ ხედავთ უკრაინის მიმართებაშიც როგორ არის გარკვეული მინიშნებები ის რომ
იქნებ ყირიმის გარეშე მიიღონ ამათუნ გაერთიანებაში, იქნებ დონბასის გარეშე მიიღონ და შემდეგ სამომავლო მიზნებად ოდესმე რომ რაღაცა მოხდება ჩამოკიდებული დარჩეს. ჩვენ გზა ეს არ არის. ჩვენ ევროკავშირში შევალთ ერთიანი საქართველოს სახით. მათ თუ უნდათ რომ ესახებათ გზა და ეს ჩანს ზუსტად რომ ოპოზიციას და NGO-ებს ეს გზა ესახებათ აფხაზების და ოსების გარეშე და ზუსტად ეს გაყიდეს მათ სინამდვილეში აი ამ თავის რამდენიმე დღიანი გამოვლენით ასე ვთქვათ კრიტიკით ამ განცხადებასთან დაკავშირებით თუ სინამდვილეში მათი ევროპული გზა არის გზა აფხაზების და ოსების გარეშე. ჩვენი საზოგადოება თვალსადენებს ძალიან დაძაბულ საარჩევნო კამპანიას, მაგრამ კიდევ უფრო დიდი მოლოდინი და შეშფოთება უკავშირდება არჩევნების შემდგომ პერიოდს, იმიტომ რომ დაახლოებით წარმოდგენა გვაქვს რა სცენარით განავითარებენ თავიანთ აქტივობას თქვენი ოპონენტები. როგორი იქნება ეს პროცესი, რას ელოდებით, რამდენი მძაფრი პროტესტი შეიძლება გამოიწვიოს ან მოქალაქეებში თუ კი განაცხადებენ და მაღალი ალბათობით განაცხადებენ, რომ არჩევნები გაყალბებიან. იმისთვის რომ გავიხედოთ წინ უნდა გავიხსენოთ წარსული, ხომ? ოპოზიციას არ უღიარებია არც ერთი საპარლამენტო არჩევნები 2012 წლიდან მოყოლებული. არ აღიარეს 2012 წლის არჩევნები და აღიარებას დასჭირდა სენატორ შაჰინის მისვლა საქართველოს პრეზიდენტთან და სენატორმა უცხო ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენელმა დაათმობინა სააკაშვილის მაშინ პოზიცია და აღიარებინა არჩევნები. წარმოგიდგინეთ საერთოდ რა ურთიერთობები ასე რა ურთიერთობები უნდა ჩამოყალიბდეს, რომ სხვა ქვეყნის პარლამენტის წევრი მიდის შენი ქვეყნის პრეზიდენტთან და ის არწმუნებს. ხალხი ვერ არწმუნებს და სხვა ქვეყნის დეპუტატი არწმუნებს. 2016 არ აღიარეს, რამდენიმე კვირა დაჭირდათ რომ მანდატები აიღოთ და გაიხდიჩნენ ბოლოს. 2020 არ აღიარეს და ერთი წელი დაჭირდათ თუ შემოსულიყვნენ. არანაირი ლოგიკური მოლოდინი 2024 წლის არჩევნებს აღიარებენ არ გვაქვს. და შევხედოთ მათ შორის ამოწევის პარლამენტს და რამდენიმე რიცხვი მაქვს ამასთან დაკავშირებით, სტატისტიკა, თავდება მე-10 მოწვევის პარლამენტი ათავის თავის საქმიანობას, პლენარული სხდომებიც სავარაუდოდ არ იქნება თუ რაიმე საკითხი არ დადგა. ამ მოწვევის პარლამენტში ჩატარდა 229 პლენარული სხდომა, საიდანაც 93 სხდომას, ანუ 40%, ოპოზიციამ გამოუცხადა ბოიკოტი. 40% პლენარული სხდომებში საერთოდ მონაწილეობაც არ მიიღო ოპოზიციამ ამ თუ იმ შემადგენლობით. ბოიკოტი იყო 40% შემთხვევაში. 150 დეპუტატიდან ბოლოს მივაღწიეთ 129 დეპუტატით, 11 ოპოზიციონი დეპუტატი დაგვემშვიდობა, ერთი ერთ ჩვენ შეუწყვიტეთ მანდატი, იმიტომ რომ დანაშაული ქონდა ჩადენილი, 10 დეპუტატმა ან თავად თქვა უარი, ან არ დადიოდა და ამიტომ შეუწყდა მანდატი. ისინი რომლებიც ახლა არიან ლიდერები. და ამაზე ზოგიერთი უცხოელი გვეუბნება, ეს არის ევროპული ოპოზიცია და პარტიები, პროევროპული. რა არის პროევროპულობა? რომ არ აღიარებ არჩევნებს, ეს არის ევროპა. მაშინ ჩვენ ზოგიერთ ევროპელთან ვერ ვთანხმდებით ამ ევროპულობაზე. ისო სხდომების თითქმის ნახევარზე არ დადიხარ, ეს არის ევროპულობა. ის რომ მანდატს დებ და გადიხარ პარლამენტიდან, ანუ არ აღიარებ დემოკრატიას და დემოკრატიულ არჩევნებს, ეს არის ევროპულობა. ამიტომ მოლოდინი ზუსტად ეს არის. ეს არის ანტიევროპული, ანტიდემოკრატიული ძალები, რომლებიც ემზადებიან არა იმისთვის, რომ არჩევნებით მოიპოვონ მანდატი, არამედ ემზადებიან იმისთვის, რომ არჩევნებს გვერდი აუვარონ იქნებ როგორმე. ამისთვის ემზადებიან ზუსტად, რომ 26 ოქტომბერი რაიმენაირად აქციონ რაღაც სკანდალის და პანიკის დღეთ, იმისთვის რომ იქნებ რაიმენაირად შემდეგ არიონ სიტუაცია, მაგრამ ხედავთ რომ ღმერთის წყალობით ყველაფერი კარგად მედის, შვიდი გარემო არის საარჩევნო, რა ვიცი, არამშვიდი ვერც იქნება, რეგიონებში ისევ ატარებთ ღონისძიებებს, ოპოზიციას ვერც კი ხედავთ, მათი ჭაჭანება არ არის რეგიონებში საერთოდ, ხალხს არ ხვდებიან, არიან უცხოელების იმედზე და ნუ უნდათ რომ ასე გაიტანონ თავი. ეს საინტერესო უცხოელების მხარდაჭერა თუ ექნებათ უკვე აი ამ არაღიარების განაცხადის დროს, რამდენად დიდ ასე ვთქვათ გამოხმაურებას ელოდებით საერთაშორისო პარტნიორებისგან? ჩვენ ნახეთ მაშინ მათ შორის უცხოელი აქტორების მხრიდან ქართულ დემოკრატიას თავდასხმა. მაშინაც არ იყო ნაკლები ზოგიერთი ევროპარლამენტარის განცხადება, ზოგიერთი უცხოელის განცხადება არჩევნებთან დაკავშირებით. მათ შორის ამერიკის სენატშიც გავიგეთ ჩვენ, რომ ამან ლეგიტიმაციის ზღვარზე გაიარა არჩევნებმა. და რა იყო ამის საფუძველი, ამის თქმისა, რა აძლევდა? პარალელურ დათვლის შედეგები. ვისი დაფინანსებული? ამერიკის შეერთებული შტატების ბიუჯეტიდან. რომელი დონორი? USAID. რა გაირკვა? რომ USAID და ისვედმა ორივე მიცოდნენ, რომ ეს იყო მცდარი შედეგი და ორივე გვატყუებდა ჩვენს და საზოგადოებას. აი რამდენი ხანია
ხო ამბობენ დეზინფორმაცია და ცრუბრალდებები არის ჩვენს მიმართ, ზოგიერთი ჩვენი ამერიკელი კოლეგა. რამდენი ხანია ხმამაღლა ვამბობ, გამოიძიონ USAID-ის მხრიდან, ამერიკის მთავრობის წარმომადგენლების მხრიდან 2020 წელს პარალელურ დათვლის შედეგებში ჩართულობის საკითხი. რა იცოდნენ, ვის უმალავდნენ თუ არ უმალავდნენ, რა იცოდა მაშინდელმა ელჩმა ამასთან დაკავშირებით და ყველა შევახსენებ, რომ USAID განთავსებული არის საელჩოს ტერიტორიაზე და რა თქმა უნდა აქ რთულია, რომ ვინმე ამტკიცოს, რომ ის რაც იცის USAID-მა არ იცის საელჩომ და ამ დროს ელჩი იყო მომრიგებელი და შუამავალი და თქვენ წარმოედგინეთ სცენა, სადაც ელჩი არის შუამავალი ოპოზიცია და ხელისუფლება შორის, იცის და თუ დაუშვებთ ამას, რომ მან იცოდა ყოფილმა ელჩმა, იცის, რომ პარალელურ დათვის შედეგები არის ყალბი, რაზეც ეს მთელი პროტესტი არის და ჩუმად არის, არაფერს არ იღებს. ეს ხო მთლიან პროცესს კითხვის ნიშნის ეს აყენებს და მათ შორის 19 აპრილის შეთანხმებამდე რატომ მიგვიყვანეს საერთოდ? ამასაც ხო კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. თქვენ გაქვთ ეჭვი, რომ ელჩი იყო ყველაფრის საქმის კურსში და მე ვიცი რომ მიუხედავად იმისა, რომ მე ამას დახურულ კარს მიღმა, ეს არერთხელ მიხსენებია სხვადასხვა დონეზე ამერიკელ კოლეგებთან, საჯაროთაც არერთხელ მითხავს, მოვითხოვე რომ გამოიძიონ ეს ფაქტი და დაადგინონ სიმართლე. სამწუხაროდ რეაგირება არ არის, მაგრამ მე ის მენიშნა, რომ არც არავის უთქვამს, რომ ეს ტყუილი არის და ნუ ოდესაც ამასაც არ ამბობენ, დიდი ალბათობით რაღაც სიმართლე არის. რაც შეეხება იცოდა თუ არა ეს ელჩმა, ესეც უნდა დაადგინოს იმ მოკვლევამ, რომელიც ვალად ადევს. ეს ვალად ადევს ამერიკის სახელმწიფოს ქართველი ხალხის მიმართ, იმიტომ 2020 წელს ეს ქვეყანა კინაღამ ამოტრიალდა, ამოყირავდა, იმიტომ რომ რომელიღაცა NGO-მ ყალბი შედეგები გაავრცელა, სხვა NGO-ებმა გვერდი აუბეს და მხარი აუბეს ამ NGO-ს და ამაზე დაფუძნებით გახსოვთ, ცესკოში ვარდებოდნენ, პარლამენტში ვარდებოდნენ ლამის და მთელი ეს პროცესი რაც იყო, ამიტომ ამერიკის სახელმწიფოს ქართველი ხალხის ვალი აქვს, რომ ამ საკითხში შეიტანოს სიცხადე, გამოიძიოს ეს საკითხი და გაქვს პასუხი, რა იცოდა, ვინ იცოდა, თუ იცოდა, რატომ მალავდა, რა მოტივები იდგა ამ ყველაფრის უკან. მადლობა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა შალვა პაპუაშვილს. ჩვენ სტუდიაში ვიწვევთ დაჩი ცაგურიას. მასთან ერთად უნდა მიმოვიხილოთ თემები, რომელიც საზოგადოებისთვის აქტუალობას არ კარგავს, როგორია საზოგადოების პოზიცია, მათი რეაქცია და მაგდა დავიწყოთ პირველი თემა, არის ხელისუფლების დაპირება ნაცმოძრაობის გასამართლებაზე. მოდი პირველ რიგში დაჩი ვისვის თუ არა შენ უნდა კითხოთ ამ თემაზე. რა არის პოზიცია, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის სხვადასხვა პარტნიორების მხრიდან, რომ და მათ შორის ოპოზიციის მხრიდან, რომ ხელისუფლებას უნდა ოპონენტების აკრძალვა საერთოდ. და საკმაოდ კრიტიკული შეფასებები მოვისმინეთ ამ ინიციატივაზე. რატომ უნდა გასამართლდეს ნაციონალური მოძრაობა? მე მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე უბრალოდ ის არ მესმის, რატო არ უნდა გასამართლდეს და რატო აქამდე არ გასამართლა პრინციპში, ეგ მესმის და ამას ვხედავ. ეხა ხო უკვე აღარავისთვის აღარ არის დამალული და აქ ყველასთვის უკვე ნათელია და ხელის გულზე დევს, რამხელა მხარდაჭერა ქონდა თამათ, ჯერ კიდევ მაშინ, როცა ხელისუფლებაში იყვნენ და ადამიანებს ხრეტდნენ, კლავდნენ, აწამებდნენ, ქონებას ართმევდნენ, პირდაპირ ქონდათ დაკანონებული ქვეყანაში ადამიანების გატაცება ფულის გამოძალვის მიზნით, ქონების წართმევის მიზნით, ხო დაკანონებული ჩვეულებრივი ამბავი ყოველას ყოველდღე ეს გვესმოდა, ხო? ჩვენ ხედავდით ტელევიზიებს და ეხა მაგ ტელევიზიაში ვარ, რომელიც შტურმით აქვთ მათ აღებული და მეორე წართმეული ტელევიზია რა დღეში იყო და როგორ, ესე იგი, წართმეულ ტელევიზიაში და მათ ტელევიზიებში სიუჟეტი სიუჟეტზე რო ემთხოვოდა და სიტყვა სიტყვას ემთხოვოდა და თანმიმდევრობაც კი ერთნაირი რო ქონდა. ანუ აბსოლუტურად, როცა ქვეყანაში მოკლა დემოკრატია სააკაშვილმა და ეხა რო იძახიან, რომ ესენი რუსეთში მიგვოქანებენო, დიახ, რუსეთში გვაცხოვრეს და ბელორუსიაში გვაცხოვრეს და კიდე უარესში გვაცხოვრეს, იმიტომ რომ მე არ ვიცი, რუსეთში არ გამიგია, რომ 14 წლის ბავშვებს შეკრებითობის პრინციპით 22 წელს სასჯელს აძლევდნენ. ეგეთი რამე ჩვენთან რაც ხდებოდა, სასამართლოდან დაწყებული მედიით გაგზელებული პოლიცია სრული მთელი სახელმწიფო მანქანა ემსახურებოდა დიქტატურის დამყარებას საქართველოში, ადამიანის უფლებები იყო განადგურებული და ეს დიპლომატიური მისიები საქართველოში, რომლებიც იყვნენ და სხვათაშორის არასამთავრობო ორგანიზაციების 90%-ზეც ასევე ჰქონდათ სრული კონტროლი, ისინი აკონტროლებდნენ ამ დონორებსაც.
ფული რაში როგორ დაიხარჯებოდა, სრულად მათი კონტროლის ქვეშ მიდიოდა. ხო ეს ყველაფერი ამას ჩვენ ხო ხედავდით. ამას ხო უყურებდით, რომ მაგალითად მე როდესაც ვიყავი დაჭერილი ერთ-ერთი დაკავებისას, როცა სასტიკად ვიყავი ნაცემი და დაზიანებული მქონდა ხერხემლის მალები, ხელის ტევანი დამტრეული და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვიყავი საპატიმროში, მაშინ ჩემი მეგობრები მივიდნენ ევროკავშირის ოფისთან, საელჩოსთან, დასხდნენ საშიმშილოდ. Ну მე машин დაკავებული ვიყავი და იგავიგერო დასხდენ, ხოცებოდი რომ მე სამი არ მოსულა და ძალიან მეშინოდა, მაგრამ ყველაზე საინტერესო რა არის, რომ ესე იგი საელჩო მაშინდელმა სამწუხაროდ არც ერთი განცხადება არ გააკეთა ამასთან დაკავშირებით, ჩემთან ექიმი არ შემოსულა, ჩემ მეგობრები ითხოვდნენ, რომ ერთადერთი მოთხოვნა ჰქონდათ, რომ პატიმართან რომელიც იყო ნაწამები დალეწილი და განადგურებული ვიყავი და არ მომკვდარიყავი ეშინოდათ, რომ შემოსულიყო ექიმი. აი ეს მოთხოვნა იყო. ეს ხო სიგიჟეა, ეხა დღეს რომელიმე პატიმართან ექიმი კი არა საუკეთესო სამედიცინო დახმარებას იღებს ყველა პატიმარი. და ევროკავშირის ოფისის წინ ისხდნენ ჩემი მეგობრები 10 დღის განმავლობაში, რომლებიც შიმშილობდნენ და მათ აუკრძალეს საერთოდ შენობასთან მიახლოვება და უთხრეს, რომ აი თქვენ მან დიყავით, აქეთ არ გადმოხვიდეთ. წყალი არ მიუწოდებიათ ის, რომ უკაცრავად და საპირფარეშოთიან ხელპირის დასაბანად მაინც ესარგებლად, ამის უფლებაც კი არ მისცეს და იქ რაღაცა კუთხეში ჯიხური იყო ერთი ქალბატონი, ერთმა კარგად ამყოფოს და ის იმან დაუთმო თავისი მაღაზია, რომ კეტავდა და მიდიოდა გასაღებს უტოდა გენდობითო თქვენო კარგი ახალგაზრდები ხართო და ვიცი რა არაფერი დამეკარგებაო და რა თქმა უნდა არც არაფერი დაკარგვია და აი ეს ბავშვები 15-16 წლის ახალგაზრდები, რომლებიც ევროკავშირის ოფისთან შიმშილობდნენ, აი ასეთ გარემოში იქ არც ერთი განცხადება არ გაუკეთებიათ. ამასთან დაკავშირებით ბუნებრივად ჩნდება კითხვა, რომ აი ამ ამბების ფონზე რა რეაქცია გაქვს, როდესაც შეერთებული შტატების მე გაოგნებული ვარ, იცით, მე გაოგნებული ვარ, პოლიციელები ძალიან იმედგაცრუებული ვარ მე ამასთან დაკავშირებით და მე მგონია, რომ აქ ძალიან უდიდეს შეცდომას უშვებენ ისინი, იმიტომ რომ ეტყობა ვერ ხვდებიან, რომ ეს ქვეყანა არის 20-30 საუკუნოვანი ისტორიის და გასაგებია ამერიკა დიდი სახელმწიფოა, იმპერიაა, მაგრამ ჩვენ ბევრი იმპერია გამოვიარეთ უკვე და ეს გენეტიკური გამოცდილება გვაქვს ამათთან ურთიერთობის, კაცო. ეს როცა შენ მოდიხარ და ამხელა უსამართლობაზე შავზე მეუნები თეთრია, ქართველი ამას არასოდეს არ იღებს. ეხა შეპათეტიკურად შეიძლება ჟღერდეს, მაგრამ ჩვენ ხო გვაქვს არა ისტორიაში, რომ მაგალითად როცა მოთხოვეს, რომ რაღაცა გადაებიჯებინათ ხატისთვის, 100,000 ადამიანი ეწამა, ხო? როცა საბჭოთა კავშირი იყო, საბჭოთა კავშირში ცხოვრობდით, წითელი არმია 500,000 კაცით იდგა საქართველოს ტერიტორიაზე, სამხედრო ბაზები იყო და როგორც კი ენის წართმევაზე მიდგა საქმე და ან კიდე ისე გამოცვივდა მთელი საქართველო და ქუჩაში დადგა და არავის არ შეშინებია. ხუთი კონტინენტის იქით კი არ იყვნენ, საქართველოში იყვნენ. ეხა რო გამოდიხარ და გინდა მაიძულო მე მივიღო შენი ცხოვრების წესი, მაგალითად იგივე ეს LGBT დამოკიდებულებები, მათი ათა კი ბატონო, შენ ქვეყანაში როგორც გინდა ისე იცხოვრე. კი ბატონო, გინდა და მოგწონს, რომ სკოლაში შედიან 8 წლის ბავშვთან ეუნებიან, რომ ეხა შენ მოიფიქრე გოგო ხარ თუ ბიჭი და გადაწყვიტე და მერე მოვალ და გვიპასუხე და იქ რაღაცა გაკვეთილებია მაგისი, რომ გენდერული რაღაცეების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას მოგწონს, კი ბატონო, შენ ქვეყანაში აკეთე აგერ ის როთია თუ ვიღაცა მესამეთრო გათხოვდა, ჩამოდი საქართველოში, კაციშვილი ხმას არ ცემს, ღმერთმა კარგად ამყოფოს, არავინ არაფერს არ უშლის, მაგრამ რომ მოდიხარ და მე მაიძულებ იმას, რომ მივიღო ეს უსამართლობა, რომ ეხა შენ გიყურებდი მე ჩემ ქვეყანაში, მხარს უჭერდი და ერთი სიტყვა არ გითქოს იმაზე, რომ პოლიციელები იმაზე რა ქვია მოკლავდნენ ადამიანს, სახურავზე დებდნენ და შენ ამ დროს პირიქით გამოდიოდი დიპლომატიური მისია და იძახდი, რომ იცი ღონისძიება იყო დაგეგმილი და აბა ეხა წინააღმდეგობა გაწიეს და რა იქნება. იგივე მაგალითად 26 მაისს ჩეხეთის საელჩოში ერთ-ერთი აქციიდან რომ გამოედევნენ ამ ხალხს, ზოგისად ცდილობდა შეეფარებინა ზოგისად და ივა ჩიყვინაძე და კობა გოცირიძე შევარდნენ ჩეხეთის საელჩოში. საელჩოში შევიდნენ შიგნით ტერიტორიაზე და ჩვენ ხო გვაქვს მთელ მსოფლიოში მაგალითი იმის, რომ საელჩოში ვიღაცა შევიდა და მერე ვეღარ შედიან, მიდის მოლაპარაკებები, გამოვიდეს, არ გამოვიდეს, ასე შემდეგ. პირდაპირ შეცვივდნენ საელჩოში, შეცვივდნენ პირდაპირ და სასიკვდილოდ ცემეს ზონდერებმა და ვიღაცა ჯალათებმა ორი ადამიანი დაანგრიეს, დალეწეს და საელჩოდან გამოათრიეს იქიდან და წაიყვანეს და
ჩასვეს ციხეში. ამაზე ერთი განცხადება, კაი, ყველაფერი ჩვენ დაუშვათ ჩვენი მოქალაქეები ბოდიში და ფეხებზე ეკიდათ იმათ ცემდენ თუ რას უზევდნენ. თავიანთი საელჩოს ტერიტორიაზე რო შეცვიდა ამდენი ხალხი, მაგაზეც კი ერთი სიტყვა აი დღეს ხშირად გაიგებთ რომ გასული არის მრავალი წელი ამ მოვლენებიდან პოლიტიკური პასუხი ამზალებს უკვე გაეცა არაერთ არჩევნებზე ჩვენი ამომრჩეველი არ ირჩევს ნაციონალურ მოძრაობას უარსეუნება ყოველჯერზე რა საჭიროა ამ თემების ხელახლა წამოწევა და უკვე სამართლებრივად გარკვეული განაჩენის დადგომა აი რატომ არის ეს მნიშვნელოვანი იმიტომ არის ეს მნიშვნელოვანი რომ ნახეთ საქართველოსში ვერა და ვერა და ვერასოდეს ვერ ჩამოყალიბდება ჯანსაღი პოლიტიკური პროცესი. ოპოზიციაში ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება კონდეს დაუშვათ რაღაც განსხვავებული მოსაზრება, სურვილი, მაგრამ როცა ხედავს, რომ ის თუ ამ პოზიციაზე გადავა და რაღაც ნაბიჯს გადადგავს, ეს პირდაპირ არის იმის შესაძლებლობა, რომ ხელისუფლებაში მე ეს კოლექტიური ნაცმოძრაობა მოიყვანოს. ამის გამო და ეს ბოროტება დააბრუნოს ხელისუფლებაში, იმიტომ რომ თქვენ ხედავთ რომ მთელი რესურსები, ყველანაირი მედია რესურსები, ფულადი რესურსები, ყველაფერი არის ამ ბოროტების მანქანის შემოქმედების ხელში დღემდე. და ეს შეუძლებელია აქ, ეს არის ტოქსიკური გარემოა ოპოზიციაში, ეს ბოროტების მანქანა ქმნის ტოქსიკურ გარემოს. იქ შეუძლებელია ჯანსაღი ძალის ჩამოყალიბება, იმიტომ რომ არასოდეს არ არის დისკუსია იმაზე, აი მაგალითად მე არ მახსოვს ამ 12 წლის განმავლობაში, რომ თუნდაც აი რაღაცა გადამწყვეტი მომენტი ყოფილიყო, ძალიან ბევრი იყო, ხო, საქართველოში ესეთი, რომ აი რაღაცა მომენტში მოდი გავერთიანდეთ. აი ისე როგორც მაგალითად 2008 წელს, როდესაც საქართველო ამ გაახვიეს ამ ქარცეცხში ამ ომის, რომ მაშინ ჩვენ თემი თუ კი ვინმე უპირისპირდებოდით ხელისუფლებას, ყველა გამოვედით და ვთქვით, რომ ეხა საქართველო არის ომში, ჩვენ ხმას არ ამოვიღებთ, გამოვაცხადეთ მონატორიუმი და ერთი სიტყვა არ გვითქოს. ესენი, ესე იგი, არ არსებობს საკითხი, რომელზეც აი მსჯელობა მიდიოდეს, რომ მოდი ჩვენი ქვეყნისთვის უკეთესი რა იქნება. ხანძარი როცა არის, ცეცხლს გულ შემატკივრობენ, ომი როცა არის, მიგვეთრევენ ამ ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ როგორმე კონფლიქტში ჩაგვთონ, როგორმე იქნება ეს ქვეყანა ეკონომიკა ჩამოიშალოს, განადგურდეს. ელემენტარული უკრაინის მაგალითი არის, სულ მომყავს ხოლმე ეგ, რომ წყალსაცავი რო აფეთქდა და შავ ზღვაში წყალი ჩავიდა, ხო? მთელი კამპანია ქონდა, მოკლეს აჭარის რეგიონი და საზღვაო, ესე იგი, სეზონი, ის სეზონი მოკლეს ამათ. და მოკლეს როგორო იყო მთელი კამპანია, რომ შავ ზღვაში ჩავიდა ეხა ბევრი წყალი, რომელიც იქ გზაში სასაფლაოებიდან მიცვალებულები ჩამოიტანა და შავ ზღვაში ჩასვლა არ შეიძლება, რაღაცა დაგემართება და მოკვდები და განადგურდები და საკუთარი დედაც კი რომელსაც ეგენი დასადახად ეზიზღება, მეუნებოდა რომ ვაიმე ნახე რა ხდებაო და ბავშვები ზღვაზე რო წავიყვანე ბავშვები რა თქმა უნდა იქნებ თავი შეიკავ რამე არ მოუვიდეთო. აი წარმოიდგინეთ ან და რო ჩავედი აჭარაში იმ წელს ზღვაზე რამოდენიმე ადამიანი დავდიოდით. არ ეს ხო უბრალოდ ეს ხო შემთხვევით არისო ეს კამპანია წარმოებული, ეს იყო ჩვენი ეკონომიკის გასანადგურებლად, ეს რა ერთი მოიყვან. ნებისმიერი ეგეთი გამოხტომები იქ ისინი რაღაცა ვითომ იმის ლავროვის ღამე თუ რა ერქვა ბოდიში ისა გავრილოვის უკეთრავად. გავრილოვის ღამე და აბა ის და წივილკივილი. მაშინ ხო მაგათ მაშინ ხომ მხოლოდ რუსეთიდან შემოსულებმა ტურისტებმა არ გაუქმე საქართველოს ჯავშნები და თელმა მსოფლიომ გავ რო შეხედეს და უყურებენ რომ აქ მუდმივი დაპირისპირება საქართველოსში, მუდმივი ესკალაცია, მუდმივი ანონსები სახელმწიფო გადატრიალებს, აი ეხა ნახე ამად გადავეთ, ეხა გადმოვატრიალებ და ეს ყველაფერი, ეს რაღაც ფონდები ხო არის შექმნილი იქ რომ იმ ხალხის, იმ ამერიკელი და ევროპელი ხალხის ფულები ხო იხარჯება ვითომ იმისთვის რომ აქ ჩვენ დაგვეხმარონ ეკონომიკურად მოძლიერდეთ რაღაცებს, ეს ხო ესე ქვია ამ ყველაფერს და სინამდვილეში ეს ფული ჩვენ ხედავთ ყველა რომ იხარჯება პირიქით აქ სახელმწიფო გადატრიალებებისთვის, მუდმივად არჩევნების შედეგების როგორმე იქნება გაყალბდეს ეს რაღაცა პარალელური დათვლები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ ამ ქვეყანაში მუდმივად როგორ ყველა არჩევნები რომელიც აქამდე ჩატარებულა საქართველოსში ყველა გაყალბდა, როგორ არც ერთი როგორ არ აღიარეს. აი რანაირად შეიძლება ესე იყოს, რომ ყველა არჩევნები და თან ვისა აქ ამაზე პრეტენზია ადამიანებს, რომლებიც ადამიანებს კლავდნენ, ანადგურებდნენ,
ბიზნეს ართმევდნენ, მედია და სრულად კონტროლი ჰქონდათ აღებული. ერთი საცოდავი კამერა და ის ერთი ოთახი იყო სტუდია მაესტროსი და ლიმონ კაესროლეს იმასაც და აბა და მთელი ამბავი იყო. აბა ვინმეს გაებედა მაგადროს რეკლამა მიეტანა იმაში მაესტროზე ან კავკასიაზე. მეორე დღესვე ბიზნეს დაახურინებდნენ, ხო? ოპოზიციის ნაწილი მაინც ცდილობს გაემიჯნოს მოძალადე რეჟიმს და ამბობენ, რომ ისინი არ არიან ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, ოჯახის წევრები. ეს რამდენად დამაჯერებელია ეს მცდელობა, რომ ასე ვთქვათ, ნეიტრალური ამომრჩეველი მიიღო? ნახეთ, ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ მამუკა ხაზარაძემ, ესე იგი, კი ბატონო, ჯერ კომუნისტებიდან დაიწყო კომპარტიიდან თავისი კარიერა და პარტმუშაკი იყო. ეგეც და ის მაგისი მეგობარიც და იქიდან მოყოლებული ყველა ხელისუფლებას მე რა ვიცი უზომოდ ერგებოდა და პრობლემა არ ქონია არჩევანაძის ხელისუფლებასთან და სააკაშვილის ხელისუფლების დროს საერთოდ გაშალაფთები, ხო? ჩვენ ხედავდით როგორ ის მონაწილეობდა მაგალითად ელიტ ელექტრონიქსის წარმოების სქემაში, რომელიც ესე იგი კეზერაშვილმა და სააკაშვილის რეჟიმმა ჩამოართვეს. მისივე პარტნიორი, რომელიც მისავე პარტიაშია ეხლა და რა ვიცი ეს გამაგიჟებს ეს ხალხი, ერთმანეთ შეუძლიათ ერთ დღეს სახეში აფურთხონ, მეორე დღეს მერე ლოკონეს თავის გადაპურტრებული. თვითონ ხო ეუბნებოდა კაცო ის, რომ შენო მონაწილეობდიო და მართალიც იყო ჩემი აზრით ადამიანების განადგურებაში, ქვეყანაში, ქონებების წართმევაში, ამ სქემის ნაწილი იყავიო. რანაირად ხდებოდა? მე მაინტერესებს, აი მართლა მაინტერესებს, რომ მე როდესაც პატიმარი ვიყავი და მცემდნენ და მაწამებდნენ და ჩემი მეგობრები ევროკავშირის ოფისთან შემშილობდნენ და ითხოვდნენ ექიმი რო შემოსულიყო, ეგ იყო მიუღწეველი და რანაირად ახერხებდა მამუკა ხაზარაძე, რომ მისი საბანკო ისა რა ქვია ოფიცერი შესულიყო და ან კიდე სხვები პატიმრებთან და სესხებს საქართველოში ეს არ ესეთი ნოუ-ჰაუ დედამიწაზე მეორეს არ გამოუგონებია. მაგათმა რო გამოიგონეს, რომ სესხის გაფორმება პატიმართან, რომელიც დასისხლიანებულია და ნოტარიუსი ესწრება იქ და ხელშეკრულებაზე ხელსაწერინებენ, ეგეთი რამე მაგათმა რო მოიფიქრეს, დედამიწაზე სხვა ფაშისტებს არ მოუფიქრებიათ ეგეთი რაღაცა. და როგორ შეიძლება მამუკა ხაზარაძე ამას გაემიჯნოს? ვერ გაემიჯნება, ის ვერასოდეს. ვინ გაემიჯნება? რომელი გაემიჯნება? კიდე გვარამია გაემიჯნება, ახალი რო დაირქვა. ახალი კი არა, ეგ არის ძველი პროკურორი, ეს არის ნაცმოძრაობის მოძალადე პროკურორი, რომელმაც იმის მაგივრად, რომ თავი საქმე რო შეესრულებია, ხელფას რაშიც იღებდა, ანაზღაურება რაშიც ჰქონდა და რაც მას ეხებოდა, ის რო გაეკეთებინა. იმდენი ადამიანი ხო არ მოკვდებოდა ციხეში? პროკურორი იყო, მაგის საქმე იყო ფილმების გადაღება, სტივენ სპილბერგი იყო თუ ვინ იყო, ვერ გავიგე, ფილმებს რო იღებდა ჩემზე და სხვებზე და როგორი ცუდი იყო და ის მთელი მაგათი მესიჯი რა იყო იმეთში შემოვარდნის, რომ მიკერძოვებული ტელევიზიაო, როგორ არიან ეხა მაშინ, რატო არსებობენ, ხო? მაგათივე ლოგიკით ხო არ უნდა არსებობდეს? და უბრალოდ მე ძალიან გული მწყდება და ძალიან განვიცდი იმას, რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ადამიანები, რომლებიც საქართველოში ანადგურებდნენ ადამიანებს, აი მაგალითად კილერა მუხაძე, სამწუხაროდაჭი დროგვეწურება, სტუმარი ველოდება კიდევ ერთი. თქვენი ნებართვით ერთ წუთში და აი ამ წინადებას დავასრულებ, რომ ანუ ადამიანები, რომლებიც საქართველოში ანადგურებდნენ ადამიანებს და დემოკრატიის ნიშანწყალი არ ქონდა, არც მაშინდელ პოლიციას, არც იმ ზონდერებს, არათუ მაშინ დაასანქცირეს. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ მაგალითად უდესიანი, რომელზეც დამდგარი განაჩენი არსებობს საქართველოში, რომ ქონებას ართმევდა და რა ვიცი უბედურებაში მონაწილეობდა და ზონდერდა ჯგუფებები ჰქონდა, ეს თელმა საქართველომ იცის ევროკავშირში თავისუფლად გადაადგილება. კეზერაშვილი, რომელიც პირდაპირ იყო ლეგალური ადამიანების გამტაცებელი ფულის გამოძალვის მიზნით, თავისუფლად გადაადგილდება. არათუ მაშინ არ დაუწესეს, როცა ქვეყანაში ეს ხდებოდა სანქციები, არამედ მხარდაჭერას ხედავთ ჩვენ მათსაც და ეს რა არის? ეს ხო არ ჩვენ ხო არა ვართ ბანანის რესპუბლიკა, ხო? გაიგეთ რა, რომ ამას საქართველოში ვერ გაატარებთ, გამორიცხულია და ამას ძალიან პირიქით უარყოფითი შედეგი მოყვება. ჩვენი იმედგაცრუება ახლავს ამას და იმ ევროპის შექმნაში ჩვენი წინაპრების სისხლიც არის ჩაგა. მადლობა დაჩი ცაგურია, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ განვაგრძობთ ეთერს. ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიებები საქართველოს რეგიონების მასშტაბით გრძელდება. ერთ-ერთი ასეთი გამართა ახალციხეში. მუსიკოსი გელა დონაძე უნდა შემოგვერთეს ახლა პირდაპირ ეთერში და მასთან ერთად ვისაუბროთ. გელა, მოგესალმებით. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და დრო დაგვითმეთ. მოგესალმებით. მოდით მოგვიყევით იმ ემოციებზე, იმ განცდებზე, როგორ ხვდებიან ხალხი, რაზე საუბრობენ, რა არის მათი მთავარი მოტივი, როდესაც მოდიან, გარდა იმისა, რომ მუსიკის მოსმენა უნდათ.
მოგესალმებით, უკვე აგერ ერთი თვე არის დაახლოებით, რაც საქართველოს მასშტაბით რეგიონებში, ქალაქებში იმართება კონცერტები და გვაქვს ძალიან დიდი პატივი. შევხვდით ჩვენს მენელს, ჩვენ ძვირფას საზოგადოებას, საიდანაც მოდის აუარებელი სითბო, ძალიან დიდი სიყვარული, რაღაცა განსაკუთრებული მუხტი. და აღსანიშნავი ის არის კიდევ, რომ ძალიან პატარა თაობიდან დაწყებული, დიდი თაობით დამთავრებული არის განსაკუთრებული ერთობა. ყველა ძალიან ბევრი მსმენელი ყოს და ფაქტიურად რასაც მღერით, ჩვენთან ერთად მღერიან და ჩვენთან ერთად ასრულებენ და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ამ ერთობით, აი რაღაცა ერთსულოვნება არის და აი ამ ერთობით, ერთი შემართებით არის მაქსიმალურად, აი ხაზგასმა იმისა, რომ ყველას უნდა რომ მშვიდობიან, ერთიან და ძლიერ სახელმწიფოში იცხოვროს ქართულმა ერთობა. ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ ერთიანდებით გარკვეული გზავნილების, ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილების ირგვლივ ჩვენი ქვეყნისთვის. მოდით ამაზე ვისაუბროთ, აი როგორი საქართველოს მხარდასაჭერად გამოდიან ადამიანები აი ამ ღონისძიებებზე? სწორედ ამის აღნიშნვა მინდა, რომ გამოდიან სწორედ ისეთი საქართველოს, სადაც პირველ რიგში არის მშვიდობა, არის ერთიანობა, არის ერთსულოვნება, არის სიძლიერე და რა თქმა უნდა გამთლიანებული საქართველო. ჩვენ სწორედ აქედან მარტო ადგილობრივ მოსახლეობას არ ვეუბნებით ჩვენ სათქმელს, ჩვენი შემოქმედება არის მთელი ქვეყნის, მთელი ჩვენი საზოგადოების, ყველასი, როგორც ფარგლებს შიგნით, ასევე ფარგლებს გარეთ. სადაც არ უნდა გამოვიდეთ, რომელ რეგიონშიც არ უნდა ვთქვა ჩვენი სათქმელი, ვეუბნებით მთელი მსოფლიოს მასშტაბით ჩვენს ქართველ თანამემამულებს, რომ ეს არის თქვენი და რა თქმა უნდა ერთობით, სიძლიერით, შემართებით, თავისი აი როგორ გითხრათ, მაქსიმალურად ერთად გვერდში დგომით უნდა მივაღწიოთ იმას, რომ მშვიდობიან ქვეყანაში ვიცხოვროთ ღირსებით და ღირსეულად და სწორედ აი ამიტომ მინდა, რომ ევროპაში, ევროპულ ოჯახში მოვხვდეთ, როგორც დიახ, როგორც ჩვენი კულტურით, ჩვენი ხელოვნებით, ჩვენი პოლიფონით, ჩვენი მრავალხმიანობით, ჩვენი ცეკვით და ყველა იმ მიმართულებით, რომელიც თანსდებს ჩვენს ერს ისტორიულად ის ფასეულობები, რომ ევროპულ ოჯახში მოვხვდეთ აი ამ სიძლიერით და აი ასეთი ღირსეულად და სწორედ აი ამ შემართებით არის ჩვენი თანამემამულები, ამ შემართებით არიან და მადლობა მინდა მათ გადაუხადოთ და კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ ჩვენი შემოქმედება ეკუთვნის საზოგადოებრივ თითოეულ წევრს და ყველასია ეს და აი ამ სიყვარული და ძალიან დიდ სითბოს გამოხატავენ. ანთებული თვალებით ხვდებიან ხოლმე და ეს არის ძალიან ხაზგასასმელი და ერთობა რაც ყველაზე მთავარია. ეხა ეს იგრძნობა ნამდვილად ყველა ღონისძიებაზე, რასაც ჩვენ ვადევნებთ თვალს, როგორი არის ადამიანების ემოცია. დღეს ის მომენტია, როდესაც არავის აქვს ფუფუნება, ასე ვთქვათ, გაემიჯნოს და არ მიიღოს მონაწილეობა იმ მნიშვნელოვან პროცესში, რომელიც ქვეყანაში ახლოვდება. მართლაც გადამწყვეტი არჩევნები, აი თქვენი დაკვირვებით, რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი, რომ ყველამ გამოხატოს თავისი პოზიცია, თავისი მოქალაქეობრივი ვალი მოიხადოს? სწორედ ჩვენი იქყოფნაც ამას ემსახურება, რომ ყველამ თავისი პოზიცია გამოხატოს და ყველა მივიდეს არჩევნებზე და თავისი ნაბიჯი გადადგას. ყველას არ შეიძლება ეხა პასიურობა და ეხა ყველაზე მთავარი რაც არის ის საზოგადოების აზრით. სწორედ ამას მეტყველებს, რომ მაქსიმალურად უნდა ვიდგეთ ერის გვერდით, ქვეყნის, ეხა არის ქვეყნის გვერდი დგომა, ეს არის სახელმწიფოს გვერდში დგომა და შვიდობიანი ქვეყნის გვერდში დგომა და გვინდა, რომ ჩვენი თაობა, ჩვენი შვილების თაობა და ჩვენი მომავალი თაობა ცხოვრობდეს ღირსეულ, შვიდობიან, დამშვიდებულ, დალაგებულ და რა თქმა უნდა გამთლიანებულ ქვეყანაში და ეს არის ჩვენი მესიჯი და ჩვენი მიზანი და ჩვენ ამას თუ არ გავაკეთებთ, ეს ძალიან დიდი დანაშაულია. ეს უნდა ყველამ ერთხმად უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ გვინდა აი ეს დიდი ბედნიერება და ჩვენ ეს ნაბიჯი უნდა გადავდგათ მომავალი თაობისთვის და მომავლისთვის კიდევ და კიდევ წინ და წინ, რა თქმა უნდა, ევროპულ ოჯახში ჩვენი ფასეულობებით და ჩვენი კულტურით, ჩვენი მრავალხმიანობით და ჩვენი პოლიფონიით და შევიდეთ. მადლობა გელა საინტერესო საუბრისთვის. მუსიკოსი გელა დონაძე საუბრობდა იმედი ლაივში. ჩვენ კი დღეს ამით გემშვიდობებით, შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 23 საათზე. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა რომ გიყურებთ. შვიდობიან ღამეს გისურვებთ.